როგორ ვერ გაიტანა, როგორ ვერ გაიტანა. დიდი ალბათობით დაიწყო თამაში, 5 წამი და სავსებით საკმარისი გახდა. ბრწყინვალე გამარჯვება მაკედონელების და მათი სიხარულის ასეთი ფორმით გამოხატვა გასაგებია. ლამის წაგებული შეხვედრა შემოადროებდა. აი ეს არის ერთგვარი სათამაშო დისციპლინის დაუცველობის შედეგი და რა თქმა უნდა სასაყვედურო ნაკლებია ეს კიპაკოტის მისამართით, მაგრამ სწორედ მასზე კიდია ბოლო წუთების მარცხი. ჯერ ის რომ ორჯერ ვერ გაიტანა შეტევაში, შემდეგ თავი გააძევებინა უწყინარ სიტუაციაში მეტოქეს მსაჯს და ნუ თავის მხრივ ვერც.